მოგესალმებით მეგობრებო, დავიწყე ჩვენი გადმოცემა, რომელსაც ჰქვია სამნი, შენ უნდა თქვა და, და იმ უნდა თქვა სკო. ო, ო. მოთხრობას ვიწყებთ ძალიან საინტერესო სიუჟეტით. Მოკლედ გახარია და მიშა ერთ და იგივე სასტუმროში, ერთ და იგივე დროს დაჩეკიდნენ ვაშინგტონში. Ამას არ უარყოფს გახარიას რამდენიმე მომხრე. Და პრინციპში ფაქტებითაც ეგრე დასტურდება და გახარიას მომხრეები ამას აპრავებენ იმით, რომ სააკაშვილი ჩაუდეს გახარიას, ანუ სააკაშვილმა თავისთავად ჩაუდო გახარიას. Ანუ სპეციალურად დაჩეკინდა სააკაშვილი იქ, სადაც გახარია იყო დაჩეკინებული. Სადაც გახარია დანავალა, იქ დანავალა სააკაშვილი. Ну, ეგ ისე სააკაშვილს სხვათა შორის სააკაშვილი ხო შემჩნეულია ეგეთ რაღაცეებში, ზოგადად, იმიტომ ყველა ყველაფერზე აკიდება იცის რა. Ხო, მაგრამ აქ არამგონი რომელი ვინ ყვებოდა, სუხიშვილები ყვებოდნენ, რომ იგვიწვიაო და მე მოუტვინეთო, რომ ერთი წუთით რა, სუხიშვილებთან დაკავშირებით ყველაფერი ვიცი მე და. ხო, და ეგ იყო. მაშინ ნიკოლოზ ბასილაშვილი ყვებოდა ხო? Არა, ამა რომ გადაიღო ფოტო რო ერთად ვარ და ბაზილაშვილმა რომ უარყო, არ ვიცის მაეს მინარია. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ისინი ერთად მოხვდნენ და რა თქმა უნდა შეხვედრის ალბათობა კი არა და 99%-ს უახლოვდება. შესაბამისად, ერთი ადგილის თამაშს არ უნდა ქონდეს ადგილი, შეხვდა, შეხვდა, გასაგებია ხო ეგ ხო? თითქოს და დიდი პრობლემა არ არის. შეხვდა და რაღაც გეგმებიც განიხილეს და კიდე ერთხელ ვამბობ, სანამ ყველაზე მნიშვნელოვან შეკითხვას პასუხი არ გაეცემა და ეს შეკითხვა არის რატომ გადადგა, რატომ მიგვატოვა, რატომ გაიქცა, ამ კითხვას პასუხი თუ არ გაეცემა, მანამდე რა თქმა უნდა მითუმეტეს ესეთი დამთხები, როცა ოკეანეს გაღმა, ერთ და იგივე თარიღზე, ერთი და იგივე სასტუმროში დაჩეკინდნენ ეს ხალხი, ამ კითხვას პასუხი რატომ გადადგა, მაგაზე პასუხი ვეღარც იქნება, უკვე გაქვცა პასუხი და არ არის. ეს პასუხი არის. ხო და არ არის საკმარისი ეგ პასუხი. Magis metes. Ek pasuxi ar pirlal rikshi rats itsvos qvela regulatsias. Sva pasuxi da upro ganavitaros da ragats akhali pasuxi miwigot, memgoni egets problematuri ikneba vashi manamde rato ari tkva, kho? Tavaro arkhma Ipsosi, Ipsos rasmerchi, Edison rasmerchi, tu Ipsosi, tu romeli Ipsos svari. Edisonia is rasmerchi da Ipsosi, Ipsos. Ipsosia Ipsos. Qvela chaatara Ipsos sheukvetes da რომელი არხებიდან იღებთ ახალ ამბებს და პოლიტიკურ ინფორმაციას? თავარი, აბა რა იქნება სხვა. შენი აზრით პოზიტივი სად არის? არსად. იცი ხო? აბა რა. თქვენ სულელები ხო? თავარ არს მიმართოთ. ხო რა კაჩავთ? რას ნიშნავს ეს იგნორირება? არა, ვაფშე ფეხებზე ყიდი ახლა იბსოსი რას გამოიკლებს და თქვენ რას შეუკვეთავთ, მაგრამ როგორ კაცო კავკასია არის აჭარის ტელევიზია ობიექტივი პალიტრა მაესტრო ფორმულა მარაოებრივი მარაო არ არის რომელსაც უგებთ და უგებთ აი როგორ უგებთ იცი აი ვუვლი ძევიდან ვაფშე ყოველას უგებთ გარდა 4-5 არხისა მე 5 ადგილზე ვარ რა ვაფშე ყოველას უგებთ ანუ თან 1 წლის გახსნილი და 1 წლის გახსნილი ტელევიზია ტევე პირველს ვეკაჩავები ხანდახან თვითში უფრო კარგი რეიტინგი გვაქვს ხანდახან ოფრაიმში უფრო კარგი რეიტინგი გვაქვს და ცოტა ხანი და ტევე პირველსაც მიუჩინჩლავთ თან 1 წლიანი ესა ნახევარი ნუ 1 წელი ჯე რა და ამას დამატებული ფორმულა რომელიც მეგა შოუებს აკეთებს რატო არ ანუ ვიკენდზე უგებთ ჩვენ უკვე გამოვედით იმ მდგომარეობიდან როცა ჩვენ იგნორირებას ახდენთ ვაფშე არ გვაღელვებს ეს, მაგრამ სასაცილოც არ არის უკვე რა. ის რომელია განდის ტრიადული სისტემა როა, ჯერ იგნორი, მე დაცინვა, მე გამარჯობა თუ როგორია, პირიქით არის, ხო? ჯერ დაქცინებენო, მე გებრძვიანო. არა, მანდარი იგნორირება. ჯერ იგნორირება. იგნორი, მე დაქცინია, მე გებრძვია, მე იმარჯვებ. და ჩვენ გებრძვიან, იმიტომ რაღაცებს აკეთებენ ჩვენზე, გესხმიან თავს, რაღაც ტროლებს ეძებენ და ასე შემდეგ. ბინაზური პოლიციას მიქსევენ. კი, კი, ბევრნაირად. ვითომ, ვითომ ჩვენ თავარი არ მოსულა ხო არაზუსტად? თავარი ჯერა მოვიდა. თავარი მოსულა. ფორმულა მოვიდა, თავარი მოვიდა იმაზე ინტერვიუზე. ჩემთან იყო. ხო. ماشي ხო, თავარი აქ არის. მაგრამ თავარიო. თავარი იყო, თავარი. ხო. თავარი ჯერ არა, მაგრამ მოვა არ არის ეგ პრობლემა. მოვიდეს კაცო, რაც უნდა ეს გააკეთონ. ანუ თუ ეს კვლევა არის ავთენტური, ჩვენ უნდა ვიყოთ ამ კვლევაში. რა საკურველია. მაგრამ თავარი როცა აქვეყნებს ხოლმე რეიტინგებს, იქ ხო არ ხვდებით ჩვენ და ეგ მაგის მიზეზი რა არის, რომ იმაში არ ვართ ხო ჩვენ? რაში? ზოგადად იმ თვლელში თუ რა. იმ თვლელში ორი თვლელია რეიტინგის, ერთი თვლელი არის ესე აეწყო პრონაცური, მეორე არის ნეიტრალური, მაგრამ პრონაცურ თვლელში
ჩვენ არ ვართ, იმიტომ კონტრაქტი არ გვაქვს დადებული. ეგ კიდეც საგე პრობლემაა ტელებაზარზე არ არის, სწორედ, რომ მათი რეიტინგები და მათი მაჩვენებლები განსხვავდება ერთმანეთისგან. სხვათა შორის არა პოზიტივის სასარგებლოდ პირდაპირ კეთება. არ არის ეგ, იქ ხანდახან უფრო მეტი გვაქვს. მაგრამ ამაგას თავი დავანებოთ რა. ეს ხო ის არ არის, ჩვეულებრივი რეიტინგები. ეს რაღაც შეუკვეთეს. კვლევა. კვლევა და კვლევაში დარწმუნებული ვარ, შეკითხვაც არისო. დასმული ესეთი. აი ფორმულა მაგალითად მათხოვრებისა და მუქთამჭამელების ტელევიზია. მე რა თქმა უნდა სტავზე არ ვიძახი. ხელმძღვანელობას ვლამბობ. რომელმაც აიღო უზარმაზარი ფული და ჩემ ფეხები ერთ ტელესერიალზე დააშენეს ეს რაღაც. მაგრამ ფორმულას აქვს მეგა შოუები და ჩვენ მაგალითად შაბათ კვირას როცა არა გვაქვს მეგა შოუები. გამორჩე მეგა შოუები კი არა რაღაცა ესე გადაცემასაც ვერ გავხსენებ წესიერად რა გვაქვს. იმ დღეებშიც კი ვჯობნით ფორმულას. იმიტომ რომ ნიაჩო, ანი ნიაჩო. კაი, უკვე ახლა ჩემი აღფოთების ამბავი იყო ეგ რო არ არის სწორი რა. ხომ მეთახმები? აღფოთდი ბაჭო შენს. ბაჭოს არ აინტერესებს? ჰა? ვარ რა მთავარმა არხმა არ შეგიტან არო გაბრაზებული არო რა საკურველი მაგაზ უბრალოდ ფაქტად როგორც საუშავადად რო პოზიტივის არასოდეს არ იხსენებს არც თავარი არც ფორმულა და არც ფორმულა რატო არ იხსენებს არა მსგავს დათვლებში ხო არ გამოყავთ რა არასოდეს თუნდაც სოციმედია დათვლებს რო აკეთებენ სოციმედია დათვლებზეს არ აკეთებენ აი მოდი ნახოთ TV პირველი რას აკეთებს შორენას ეფექტი რა ხდება არ გაინტერესებს ეფექტი დაცე უკვე გასაგებია რომ ჯოჯო ხეთი ტრიალებს არა ეს არის ალმადოვარი მართლა Salvador Dalino ფილმი გადაიღოს. შორენას ეფექტი გადაიღოს. ახალი, თუ შეიძლება ჩავრთავ. უნველი ვინაა უბრალოდ ეხა. აი ხა ნახავთ რა ხდება. კაცია ეს მართლა ძალიან კაი კაცია. ყველაზე მოდოდნელი არის სიმღერას კერა ვაშლის ჭამას რო იწყებს. და ხელზე რატო აქვს დათვის თათები ჩამოცმული. ნუ ეგ არის რაღაცა წინაპირობა. და შეიძლება ისტი ხო არ არის? გელი უკვე. შეიძლება კონცეფტი ისაა რა ხო ბიუტი ენდ ზე ბისტის თემა არის, ბოლოს შეიძლება ამაზე შემოდის. მაგრამ ვაშლი არ არის აშკარად ბიუტი. ვაშლი რამე ბიბლიური რეალიზმი. აა, ეგ ნიხარო ერთი წუთი. აა, ბიბლიური რეალიზმი. ბიბლიური თემა, მაგრამ რატო აქვს ეს ისა რა ქვია? ადამიანი ბაგვლიანი იყო. არა, არა, ცხოველია საწყისში. მერე სიბრძნეს იღებს ვაშლის ჭამით. მერე ნეკნისგან ქალი იქმნება ამის სიყვარულის ამრული ობიექტი და ბოლოს ეს ერთობლიობას აკეთებს. ანუ რა გინდა თქვა, რომ კრეაციონიზმის თეორია არის ამ ერთ პერფორმანსში მოქცეული? კოსმოსური ოდისეა, ფაქტია. კოსმოსური ოდისეა არის ეს, ხო? გავუშვათ, აბა. საღო. დავიდა უხმოთ. დაგვწოვე ჩვენც, ხო? ხო, ნუ უბრალოდ მოკბეჩვის ხმა ანუ აუდიალურად არ არის. იმიტომ რომ პლუსი არის. კი, მაგრამ იქნებ ფონოგრამაში მაინც ყოფილიყო. არა, არა, ეს არის პერფორმანსი, რომელიც ხო, ბეჩვის ხმა უნდა იყოს რა. ხო. შეხედე რა მაგარი. კაითან კაიდი. ჩავმა კარგად. ბიჭო, მე მგონი ეს პერფორმანსი ნაცლი არ იყო, უბრალოდ უწეუდა. რაღაც გლუკოზის მიღება უწეუდა. ანუ აშლი მოენა. ინსულინზე რა. კარგად ჭამა ძმა. აი, კაი, კაი, კაი. ვარა, кай კონცეფცია. ეხლა რამე პროტეინი შეიკი უნდა დააყოლოს და ეგა. ეს მაგარია. ხელზე და. ხო, აა ხო და აქ მე ვიფიქრე თავის მოხჭობა არ დაიწყოს თქო რა, როგორც რო აი ცხოველური საწყისი გებრძვის რა. ხო, მე მგონი ჩვენ ამ ყველაფერს ვერ გავიგებ, რაც უნდა აღვსნათ, მაგრამ თავარია რომ ფსიქოდელია შეიძლება და არტია შენ ვერ გაიგებ. ჰა? არტია შენ ვერ გაიგებ. არტია შენ ვერ გაიგებ და ფსიქოდელიაში არის გადავარდნილი ეს ყველაფერი. კი. ფსიქოდელიური ქრონიკების შორენასგან. ფსიქოდელიური ქრონიკების შორენასგან. თავისთავად ამაში არაფერი დასაზრახი არ არის. დელიოს და გატარი ჭირდება ამას, რომ გაიქვეს რაშია საქმე. ლაკანი. ხო, მაგრამ შეიძლებაოდნენ თავის საქმიანობას არ გვინდაც თქვენი იყოს. ლაკანი და რა დელიოზიო ბაჭონდა. ვინაო? ლაკანი და დელიოზი. ვინ არიან ეგენ? კაი ხალხი.
Lacani adeliuzi. Lacani psihoanaliticosia. Arăți psihoanaliz. Mevici, ară, lacani adeliuzi, martlar, ce mi-a dorit. Lacani adeliuzi ar suna aici, de principiu. Adeliuzi de gata, și nu ar suna, martlar. Lacani, ce gamigia, ma gram mai. Lacani are iseti, ai. Freud is mere, roșie. Ai Freud, ivicua, Jungi. Macalibris. Ei, bătut, macalibris are. Freud is calibria. Ei, lacani zece, le bai, tu ca simitro. Jungi is calibria. Ei. Ai თანამედროვე ფსიქოანალიზის თეორია და მაგ მიმართულებას ხედავდა და ეს დელიოზე უფრო ანტიკაპიტალისტურ თეზისებზე კონცენტრირდებოდა. კინოზე წერდა და ანკარგოთ. ხო, ნუ გასაგებია. ნებისმიერ შემთხვევაში ხა ამდენი არ უფიქრიათ, ხა დარწმუნებული ვარ, ამის 1000-ზე არ უფიქრიათ. Просто პრინციპულად შეუძლებელია იმ სივრცეში, სადაც ტევე პირველია, ასეთი აზრის Nagnidani. Codes memgoneru artistis piradi. Api performansi ari da ara gadatsemis produseri sanram. Piradi protestia. Raukhnat modi da au picho urchuli khvar gavichita da vashli ujamo. Amas mesakhshi bolomde ure. Da mere magrad vimghero. Au ramagaria da vai gaus. Fonogramaze va. Da vai gaus vatek. Ma interesos finali rogori ari am performansis. Ra ura sheileba rogos finali. Arvis. Finalul scalii am domnul. Așa tema se gada uite. Răgul care te schiulă, ai rame, ai video arguac, video. Video arguac, magram guac, gândstaro, răgas video bine ce am avut jocuri. Așa ne modi dar răgas politicul bizolis nata mas vreau să dau. Meli ai răgas. Ce arm? Ha, meli a coiuar jisha răgas. Ha, meli a coiuar jisha. Meli a coiuar jisha igda arm. Da, teta. Meli a zăuit la Washington și Mocleta, rațe de zloroac ca e că te bine Melias, ăla perigacheta, ic, șehuta Tina Bocuchavas. Exact, se rezolvă șehuta. Ert, șehuta Washington și Tina Bocuchavas, meore, Iuar Gisha. Iugas, clas da estro. Da, șehuta, vis. John. Sean Prince Mesa. Ara, Glenn Worth. Jimmy Handflix. Romel Zari. Da, hot dogi ce amane nacebis gamarjoba sucura ik. Aba picio. Nacebis kalat burci. Baseball, gun serkwa. Baseball. Național. Nationals, da, amatma ik naceb ma moigeso. Nacebis gamarjoba stai. Marto ik mogebas garo. Hoda, nu meran Melia se pchele bă utkot, ești aderti mogeba romos as Melia nacebis a șestre, bă, ege tira gati kneba. Da, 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 Ho, kidera parlamentchi, ravits rame saintereso xteba araperi. Jo, parlamentchi ra xteba da me magrad damevasa es. Davituliane. Ka davituliad ma rogorts mimarta. Khabaton Charguyas, khabaton Tagos ro. Ai, ai ek qualaper foto dan dazgo, ai headline ats ipo. Zan gam. Chven zan gvinia ro paraskevs khabaton Tago ragasna ert moviche chven ta televizor. Did gadatsemashi, kho? Kho, an am paraskevs an nebismir sva paraskevs ilba khla. Ideea era să interesez cu toate membrii. Hartokis. Ara, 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 neri hartokis, ca să rămână hartokis. Nu vreau să nu-mi șechi cu arse, bobs. Dero. Ima, da, mie ne-am dat, nu-l ubi, ce vine ne-am dat, nasi, parlament, și nasi, mi-a dat kilit pe ho. Martiu șechi cu bia, ca anda, șechi cu princip și irti, rato ugalate stavia situas. Era tu ugalate stavia situas. Ara, neri, raționalul, jasna. Melia arginderul, mă uites. Melia arginderul, mă uites. Rădă, Melia Stanatskai, șechetă. Uzdelia, ză, da, ar mumețone, bără, uzdelă bă da iți-o. Ara, arge uzdelă. Ara. Gimna așa că o e uzdelă. Uzdelia, ră. Mere, șeia, gață, tu mă. A, tu uzdelia, tu imani uzdelă, dar ce-ți pasul în gavățit? Mere, să perpliză, ce chepi să plăbi tu ța uida. Uzdelia, ră, șeita studia și cațru, ragață, e bine, utkhra, tudi. Ara, șeia. Asta ți-mi ța hură. Ara, ră, etic ură dumne utkhra, rasă ți-a cu am bopt. Rasa cum am băut, da, a fost macalib, da, arts mete, arts macalib, da, pufi har, uzrdelo, ba, roșe, kit, ho. Ce vei kit, kit, ideat? Ho, uzrdelo, ba, magram, ara, uzrdelo, tau și sve situa. Ara, meni, arts mova, machina n-a uitat, cât ca să spiro. Ho, nu, da, arts, mova tu, ara. Rogor, smak, kit, ho, ze, da, itu. Armes mi se, armes mi se, e am șetau, ze, vă rog, ca ugzaun od ustari, ok, pati, ce vei posti, uși, gada, se mașio.
Pacti aro, ai gubazi arbo, a de gari tatfe. Gubazi, memgoni aro, ai man na hegra, cu el pe și gauri. Rato unda hoiți, srodați. Bicu, ghet cum e? Schema. Nu, aba ima sa hure. Schema ghe unde. Ghe trebuie. Șau, șonzom, unda daure, cu scubaz, da, utrasul am degustații, zgada se mașii. Da, ara, i, cu erdit magida ze unda aici de șen. Da, upsept scapadan, da? Ceașale, zgada. Ca idee ai, oho. Ki, iho, magram pa samo uchevi gubas. Practic, o drobel, scovel, ca se va sucule. Da, ce o conie, ce într-o biroța, meotre, tane zamgoni, uit coli, am gace, mă stumrat. Gubazi roicos? Hodai gubas ro, ce uta azot. De la zero, la prvo, tau zoi, juriani cu diruac, magar, idei acne, ta isa. Da, ha, to sa, ca se va. Polen čark ze gada, uite, gobeline bi daki, da? Polen čark ze gada, uite, da. Mișa am ga ugzau, da. Mișa zgreve, bis mene, u koe adlus tau, spufune bis sagne, betan. Da, вообще a politicul roicos. Politica zi ara da, ragaț. Ei, ho, zogada. Cine ara? Ara, ara. Aziz, cine aziz, istoriu nuanse. Ho, ki bato, no. Cine aziz? Es ho cine aziz specialiste, cine ți sarari? Ho, beu. Arabeti sari. Mhm. Shuazi. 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 Da cine aziz, ca ceva ke Siria, esa, esa. Siria Azia. Middle East se vede la baracot, da. Ai rachte, bă, da, mă mama le rog. Ai arabe, bie, rog. Deci, veni roli, rog, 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 unda dava la got, exact. Arabe, mă, iți iar, rog, etcat, iar se usa, ca ce o șir, veni smarti specialisti. Ai magalita, jarima, ki era de halati, ari, arabula, jarima. Oh, ai ghiți, iar. Ha? Piciu, adre rogoi vodă de rogoa bolle, da, tel sa cartul sca, so, Siria asta mi-a dat la gete, pe bio. Mereu agar mi-a acces, so, pe Iran, ta nu ca să dați rulim cum dau, da, mereu ga mi cere, so. Mereu ga de gama gde, so. O, oți ne bazi la paracop, da, ce îmi garda mâini, ca mi-a făcut, da, acu ți rogore tahme vodă, da, acu bicio imaze tahme vodă, da, acu ori helt mesal me bia, no, da, vato do gu baza, da, popularul liharu baza, da, camere mi una da, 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 Tore, egre ugalate. Gubas maramu ko tavisi pirit. Ra. Selfie unda gadavigo. Otsnebis tsevrebtan, onda daishlebiano egreveo. Anu imdenat tvitot moqo imdenat toksikuri tipio aro, imdenat. Kompromativ, adamiet kompromativ aro, ra da amaze. Khak, sheba davshalo ugro, imitor chemnas unda gadavigo. Chemitsa unda chaudo, ra vigatsebs. Amaze khitkhitebnen. Eg da is aku. Me momtsos gubazi ro parlamentshi shevida. Da, coază, tavar, kitko, ați gaușta, se simți ca să atam de aici, doar am. Izem, aici mai video, ar gama sua guba zi. Imi toro, ar gama sua guba. Iko, iko, guba. Ar gama sua guba. Ah, ar mi sua. Irueli vedre, sco, iko, guba. Cavalo, jul, mă rog, mogala te hai, mogala te ara isa. Mogala te ara isa. Ce raici, mogala te ara isa. Oșa, e gubro mangare, raici, galati, ce raici. Ne, rodis galato. Galati, televizor și galati. Master clasi me mako. Ne, va, tavar, me vici, de ce raici, clapo. Aici mangare, da. Zan mangare, o picio, e, isai, uțnauri. Cu ira, e ca media și rogau agete. Tu mi-ai tot arngero, dar am tot cubaze, tau, stau, ișuiate jobni, ișuiate chiar, jobni sunt oameni, dar ase, ase, zalian ișuiate jobni. Dar te lași partii, mi martau, stai, ragor mi martau, stai. Eta de tica musavari, panchatur și eta. Da, magare, se bate. Back to the panchatur. Fanchitur. Back to the fanchitur. Back to the fanchitur. Fanchitur. Back to the future. Ise mam uceut cu era. Uceut panchaturi e ha. Perechit. Sigrile sponci rame ludis da. Ara, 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 grili panchaturi. Shua kalaksia. Picio, ara, ara, iseti panchaturi. Parlament, gubaz, parlament, ce proga usor, panchaturi. Da, ca unde parlament. Ai supraze. Parlament, stau jota hia, cargat moeț, oba, ca un gener ce arta, da, ara, cargi. Ara, mi s-a smel de hașlama? Vin da ghidez, vin da ghidez. Bun, ați luat și mizgan? Cu bazi, nu e ca unde dacă au uitat de sus, și au luat panciatur, s-ar mai ixeni, da, e să cargat. Și au luat samă, pentru că am dat dam ține, avat. Ho! Temuri bizi, s-ar ruța el la pare. Ho, și au luat samă, tu ești da. Am ascult, da, pina seba, ce au usnes. Mă gândesc, ar ce. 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 Mă gândesc, ar ce.
Santuharoda. Ici dano gama uite. Ara. Ara e chai. Seriozul ada. Ho. Ara. Rato. Principii e chla. Ce comport? Congresma, congresma, rezoluția miros. Ați șavit tezze ceriero. Naționalul muzrobas muat. Muuțo de meru muat erun heli. Charles Michelis. Document. Să pii da pii. Șavit tezze ceria. Ai, sunt naționalul muzroba. Egeți un alt cuatro. Mare este interesant. Neunela, tristas regidan. Midis. Ano agarari agarik neba tavare opozițiuri zala. Cum e tân cum e bit magaș? Ivaton. Nați mătăsat caputare. Da, cartul politica, da, cartul politicuri veli, ce iți leba? Principiul a ce iți? Și împiși acar ce muzma. Ara, cu ce ori actualul e gătar, actualul e hanase, hanise, ho? Ivaton, mă ți grem goni, ubrau gătar ias erti problema mereaț și am cine e. Telica care e smuha mirai cu carisma, albat. Dar rața nu sunt nauri cu asta. Ritorica. Ha? Ritorica mă ciorist. Carisma, cu el pe ședis, mă dirac, cu el pe ședis, pozitiv, uri carisma. Ai nahit, tu gindat, tu ce mer. Esegi, gahare, cala uclebis gareșe, da gundis gareșe, cartul e să-mi spun sculis hop, vegare rizet carismatul. Armeta cum e bine, gre. Ritorica, gre. Armeta cum e bine, asuhebi agara, kegeti. Asuhebi agara, carisma da carga, telimugam, mi-o carisma, i-o. Era tu politicul lider, zeu la pare, da, mi-o veric, da, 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 Mindă pasul tu rato, va critica pe mas. Nu te hapi ta pirget, uite, ce nu ar cartul eu să-mi spun hrebi, ce nu i-aș da hari, arim sahureb, si mas, sunt cartul eu să-mi spun hrebi, hmebița iros, arim sahureb. Ma cartul eu să-mi spun, da, antinațul sakmes, mi-a căinat zalian de didant, ma ta uzi gadat gomit. Marti, od gadat gomit, stros, romeli, od heberlis, schrameti. Imași la cui alamutis cihești, greț o dobu alamutis cihești, nigă național mozdrobis opiși, național, coelaze odiozur naționale vize, im obne, na, iga, care e gata, na, hetra, ma gata, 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 ma lideri, risi lideri, iar oi suerga mua storos, dar verșe cu alus. Cada goma de țasul ar lideri sta cum e. Mi se gara cu alus. Ime debita, kide rogor, mi se kide kitro bici te bat cu magram. Ara na e riak, tavale bar, romita ce în mocme de. Sa tu ce în imdenat, riat la para contru, ara na e zed mic, tavale bebi, aha, ar cu cine de bada, ar țari, simt o ro, tavale bebi, tavale bebi, mat, vin, sa mas, malas, dar, hoda pers, saburul și ahoevs, ai ce în როგორც გვარამია იზახთა ეხლა გვარამია მე მგონი ამასაც კი ვერ იზახეს რომ ჩვენ ვართ აი დასალური ღირებულებების ფორპოსტი და რაც დასალური ღირებულებებს აძლიერებს აი იმას ვაშუქებ და იმაზე მუშობ არა დიახ ჩვენ ანტინაც ღირებულებები გვაქვს და ქართული ოცნება ჩვენი აზრით ყველაზე კარგად წარმოადგენს ამას და რა თქმა უნდა არ გვინდა რომ გახარიან რომლის ანტინაცურ პათოში ეჩუგებარება აიღოს ეს ხმები არ უნდა ამას ეხა მიიმოქმედა. ეჭვი არ გვებარება თვითონ თქვა რომ ხო არავის წინააღმდეგ აღარ ვარო. ხო, მით უმეტეს. დაამთავრდა კაი, ეგ ჩვენი პოზიცია დნებავთ ეგ თუმცა როგორც ოპოზიციური აქტორი და პოლიტიკაში ახალი ძალის გამოჩენა, ჩემთვის მაინც დადებითი მოვლენა და ეხა ნაციონალურ მოძრაობასთან რომელიც შეიძლება როგორ დღისას რიგში აღარ იყოს სხვადასხვა ძალების გამოჩენით, ცალსახად პოზიტიური მოვლენა ამ მხრივ. Magram როგორც ლიდერი ეხა ვაპარაკე და ვამბობ და ქარიზმა რაც ყველაზე მთავარი იყო ის დაკარგა რა ჩემი დაკარგა რა თქმა უნდა მაგრამ ნახავთ ამას შედეგებზე და უნებრივია და თქვენ არ გაგიჩნდებოდათ ეჭვი ნებისმიერ საღადმოაზროვნე ტიპს არ გაუჩნდებოდა ეჭვი რომ დადასტურებული ფაქტი თვითონ მისი მომხრეები აღიარებენ მაგას რომ ამხელა რამდენიმე 1000 კილომეტრს იქით ერთდროულად ჩავიდნენ ვაშინგტონში და ერთი და იგივე სასკუნოში ერთი და იგივე Trebuie să condat checkiri. Cum rare, am chiar rare, zis să rapui. Nu de asta tocat. Uțna ori dăm tocat. Cola zăr bili ram și milot tocat. Ram de însă stăm roare zi mai și rapui. Nu Washingtonș. Ata s-a obit. Mă-ți n-am copii varic. Mare, își xazi u prosa interesul aro gnida mișa șeipare bota. Sisulele.
Ar mem jeras vas chem. Ai gachedi, da knida misha sheiparebuda, ara is. Bicho, misha kho geuni mine. Ai, da, ra, ro sheipara ra. Nu, ai gachina ra kitva. Sisulenia, ai ra. Misha chaudes, gakhare, chaidos akutertav. Kai, shemdeg ra khteba, saintereso ra ari kide, pemburze ro vilaparakta, ba? Ra khteba pemburchi. Dges ari am turist sa boloda, alot cu alaze nișnolova intama și Portugalia sa prangete. Da, sam tuharat am jucupis meoriat glosan și ochteva englez orșabat, da, za anarmul. Da, male morceba și ni tanjoa. Ara. Mă și arde că da. Da, ce uite, imeț. Șuida tu ureb, șuida da, izreb urebas, am ulamaze sa na hauza, da, za zgai europi campionat. Meroat final și mai înșețulis. Tactica asta, șem tot pe curții tamașips. Poriuetan ce ați odeps. Poan nu e gara, șem tot pe curții, gara, conservire bule pe curții, Uganda heule. Da. Inglisi la sat șueba, ima sueb. Ram din adar tamașips, carg pe curții. Is pe curții, am scos la șase arhte ba. Da, arhte. Dacă vor finala de finale, e cu la nașeu. Homagram, când e zăt sau căuva, ho, zăn sudi. Când stăm, acșo, pe multe surneli artile. Ho, e gari, ias ne-am întors. Arari. Când stăm, acolo a fost plasmasia. Ki, e cu gana șirotari. Ara, plasmasia. Ai rogor plasmasia. Nu, is muhti da, is muhami da, is is icarge bara, eha. Poan, e tu ian zei mirat sunt aici o să ești cu gana și. Ho, ra. Rogor tari ho. De ica cumulir de baze energie, da, cu el a peri. Ma urebule big, traze, tu ian șoebule basire, vende chadien, da, ho, ro, benda, sau zuzguni, ian mai gros pehurs. Egar sula ducu de burda, e har marto isro, traze, ești greșele, bă, gaiște, șen calac, șen, șen calac, tan mezobel cu gana și, șen calac, mezobel cu gana și, da, e gada ho, ucure, da, mereu can mădre, e tri ani. Concretul cu acest balenic care bicea de ani, cuvinte tămâș, obișnă, așa de turiste, italian de din acadă, cum era. Într-o gură turiare, magalitat, uitați, îmi mesra cu un grel gulșemat care ar suta, zasla miunchenși, ha, da, celba, gerară, cu care te vulu vaccină, vaccină, pasportul zgară și arușoi pe în, celba gerertii doza, cu care te vulu ian. Ochiul tău celebă își vaccină, arăt că te-ai văzut romelit, autorizat buliaris, Germania și am. Eg problemă bici cu ikne bara. Ho, eg problemă bici cu ikne bara. Cu ala pânci disconfortul iar îl odată cu care nașii arhteba, este găpantul a dări, îți sleba, mudmiuad. Tâne chiar o gură riti, ro magel English tu ceau, English tămâși, mi-tară. Pirul adgil zero gawi, dacă gupși, eg privilegia mi-cesro, răhan. Wembley-ze tardeba tamashebis, amis gasauleli gzats, gadis Wembley-ze ra, Londonis stadionze da. Magalitsat ro gasuliqo meoreze tsavide da Copenhagenshi da ikekneboda ra tamashi. Da ik maqurebeli kha anzaqoba, anarzaqoba, an didi raudenobit anzaqoba, anarzaqoba ra. Eg maqureblis muxtina mkharda chere ro gaqneba iseda tsrodesa srula da arisoba stadioni. Skhochurs khachus ert sudi tuiseba ak ragatsa kundebze. Zogadat moule nebze da sag nebze la parakops khome esegi gavlen im gavlenis khoish ekceva ro ai radgan is tipi amas barleshi kops esegi gunts titkos ragats akldeba ra labiluri psikika ak bachos da inglisis barleshi ke aghmochna win turme da an radebilobas khobe win aghmochna nikamelia Da, nici nu. Mesele metuala tarmod gena engleză tura. Ara, idioturi tine se povară. Magas, vergava tarem. Da, acpilot n-am octis conflicti, da scandali. Rudi camelia baleșic aos. Ara, rășe urat scopa moga gena. Aman. Ho, e gut care. Și la paragop chol me gunde, zero amasis baleșic aos, amasis, amasis. Ii mere. Sorry da. Ho da mere. Gami cădaro, nici camelia baleșic. Ho da, ai, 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 ai. Miu e din camelia. Să zic arsici cam gunde, să cum tu să te uzi la damianța. Matla. Ho, gami cădaro. Ho, ho da mokme deps. Ho da mokme deps. Gavi că arme siam una. Arme siam, gavi că e ca zani sa. Ho, nu a rogavi că rot nici camelia baleșic aos, amu metki. Fucem mit colegii vorbim în engleză. Mai are să
Bacios, Brolis, odsnebas, ciuciani, helevit, nu e helevit. Inglis, tau, da, nebetkota. Ager, ugulavas, da, uceria, gauš, șelba. Gheorghe Ruruas, pe biat, că nu a ceauda, jangiani, pistoletul, cea de bază, e curat, la parac, da, mila sari, da, Kevin, Pascale, vinari, aruți. Ce mă umhrez, babu, și mă ceaud, urmuzar, va milioni. O, es, ragaț, maxos, adreț, da, uceria, se gheorghe. Nu, gurite, mai, ciro, ugulava, urmuzar, va milioni, caplanga. Migrațeles, mi s-a partidul mușacheles, da? Am așa psihești, da? Tani zahis, da, mnașa eu, rog, sa psihiarau. E cum și la ari. Ara, cuvada scuarmi sau tuti doar cuvada itova. Migrațeles ca uco. Ram tot au stat cum istuzgam moi gena. Arga tot ex nobil video. Tipe pusrosnia, da. Helepso iște, da. Ho gătos. Ho maxos. Sazarele video. Maxos, ki. Ruu chiar, puli gămot. Da, is. Khalak is biuget srostrepides clubebshi harjo. Ek zalian tlieri. Ia mă magaz mondome bău. Ai mere magis mere martva politicos gamotis da Jerry Rocky de politicos, ia mere kide Rocky vis civis nerviulops ragaceebse. Ho, nu. Как მეგობრებო, платной бутлегелу. Ეხლა რა თამაში იწება? Ნენა ფინალისკენ გადავიდა სწორ. Გერმანია, უნგრეთი, საფრანგეთი, პორტუგალია. Ეხლა ორივე ერთად არის, ხო? Კი, სამწუხაროდ ორივე 11 საათზე იწყება, იმთხევა ერთმანეს, ორივე სყურებას ვერ ახერხებს. Да, როგორ ფიქრობთ, აი ну Германия Унгретан гоня ро ძალიან მაგრამ მოიგებს რომ პორტუგალიასთან მდენად ერთ გუნდად შეკრული და შემტევი და ესეთი ლაღი ფეხბურთი ითამაშა რომ უნგრეთთან რა უნდა შეიცვალოს არც თან ყველა ვარიანტი მოგება ჭირდება იმის რომ გუნდიდან გავიდეს და საფრანგეთი და პორტუგალია არაზე რატომღაც მაქვს მოლოდინი რომ პორტუგალიამ უნდა მოიგოს იმიტომ რომ აგრეთვე პორტუგალიასაც მოგება ჭირდება ну пре минимум ჭირდება მაგრამ მესამე ადგილის უნდა გავიდეს ისევ როგორც 2018 წელს და 2018 წელს პორტუგალიის ჩემპიონობაზე ეგ პრობლემაც იყო რომ მესამე ადგილზე გასული პორტუგალია ბოლოს შემთხვევით ოფისდა ამ ევროპის ჩემპიონატზე არის რომ გამოგახთაო კრისტიანო რონალდო მოხსნა აბსოლუტურად ყველა რეკორდი რაც ევროპის ჩემპიონატზე შეიძლება მოგაფიქრდეს რაც შენ გონება შეიძლება დაიბადოს ყველა რეკორდი აქვს მოხსნილი ევროპაზე კრისტიანო რონალდოს. ყველაზე მეტი გოლი აქვს გატანილი, ყველაზე მეტი თამაში აქვს ნათამაშები. როგორ ყველაფერი გა ყველა რეკორდი მოხსნა, ჰა? კოკაკოლასთან პერიპეტია. ნული გავლენა კოკაკოლის ხრიდან ან უეფას ხრიდან ფეხბურთელებს არანაირი სანქცია. ა როგორც აღმოჩნდა კრისტიანო რონალდომ მიშამს რო არ გადადოთო. მიშამს შულდაძეს და თემურ ჭორნიას მოუგო რა. როგორ როგორ მოახერხა? აი, ეგ ნიჭიერია და მაგით. ხო, აი, ძალიან სერიოზული. შრომელი. ძალები გამოიყენა იმაში, რომ ტიტანებს. გერმანია მაგითობა. ვინებს დაეჯახა. დიდი მადლობა რომ გიყურებთ, მეგობრებო. ჩვენ გერმანელებს გავუმაზა, რომ თითო გოლზეო ერთი აშიკი კოლა ჩემგან წამოვა. ჩვენ ტელევიზორს გავიშტობებით ყველამდე. თქვენ კი უყურებთ ფეხბურთს. ახონდის. კარგი.